COVID-19-ის პრევენციის მიზნით ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციები მარტის თვიდან მუზეუმებისთვის და ბიბლიოთეკებისთვისაც შემსუბუქდა. როგორც თელავის ისტორიული მუზეუმის დირექტორი გურამ ურჩუხიშვილი ამბობს, სანამ ვიზიტორი მეფის სასახლეს, სამხატვრო გალერიის კოლექციას თუ სხვა ღირსშესანიშნაობების დათვალიერებას შეძლებს, მას დეზობარიერის თერმოსკრინინგის გალა და ხელების სპეციალური ხსნარით დამუშავება მოუწევს. მუზეუმის ვიზიტორების თითოეულ ნაკადში კი მხოლოდ 10 ადამიანის დაშვება რეკომენდირებული. დღეს გაიხსნა მუზეუმები და მათ შორის ჩვენი მუზეუმი, თელ ავის ისტორიული მუზეუმი. მოგესმება ჩვენთან სამუზეუმო კომპლექსია, სადაც შედის ეთნოგრაფია, მეფის სასახლე და სამხატვრო გალერეა, სადაც გამოფენილი არის ქალბატონ კეთევანიაშვილის კოლექცია. უნდა გაიაროს თერმოსკრინინგი ვიზიტორმა, აუცილებელია ტემპერატურა უნდა გაიზომოს და ხელები უნდა სპეციალური ხსნადე. თითოეულ ნაკადში 10. თუ მაგალითად 10-ზე ზევით არის ჩვენ, გვაქვს იმის საშუალება, რომ გადავანაწილოთ სხვადასხვა დარბაზებში. ნინელი ერგემლიძე სოფელ შალაურის სასოფლო ბიბლიოთეკის გამგეა. ამბობს, რომ სანამ ბიბლიოთეკას გახსნიდა, მკითხველი წიგნების მოთხოვნით სახლში აწუხებდა. ახლა მუშაობის ნებართვა მიღებული აქვს, თუმცა დეზინფექციის საშუალებების არ ქონის გამო ბიბლიოთეკის გახსნა ჯერჯერობით ვერ შეძლო. მკითხველი რამის სახლში მოწუხებდა? თუ ეს საშუალებები არ გვექნება, ჩვენ გაფრთხილებული ვიყავით დირექციისგან, რომ მოგვამარაგებენ ხსნარებით და იმ საშუალებებით, რაც საჭიროა გახსნისთვის და გავეხსნებით ალბათ. ამ ეტაპზე არაფერი არ აგვაქვს ჯერ. მიზანიც ეგ არის, რომ ვიმუშაოთ. ამდენი ხნის გაჩერებულია ბიბლიოთეკების მუშაობა. თელავის მუნიციპალიტეტის საბიბლიოთეკო გაერთიანების გამგე მაყვალა ციკლაური სოფლებში ბიბლიოთეკების ფუნქციონირების აღდგენის შეფერხების მიზეზებზე საუბრობს. მისი თქმით, ახალი კორონავირუსის პრევენციისთვის აუცილებელი ხსნარები და შესაბამისი აღჭურვილობა მათ რამდენიმე დღეში გადაეცემათ, რის შემდეგაც სოფლის ბიბლიოთეკები მუშაობის განახლებას შეძლებენ. უკეთესი მდგომარეობა ქალაქის საბიბლიოთეკო ქსელში, სადაც ამ მიმართულებით პრობლემები არ შექმნილა. პანდემიის გამო იზოლებულები გავხდით, რომ სპეციალურად მოგვემზადებინა თვითონ შენობა, სითხეებით დავამუშავეთ ინვენტარი. რეგულაციის წესებს ვიცავთ, რომ არავის არ უშვებთ პირბადის გარეშე. ტემპერატურას უზომავთ ყველას. ახლად მიღებული მკითხველისგან დაბრუნებული წიგნები 1-3 დღე ჩერდება. ჯერ არ გავხსენი ბიბლიოთეკების სოფლისა, რამდენიმე დღეში გაიხსნება, რადგან თერმომეტრები არ მაქვს ჯერ ნაყიდი. ახალი ამბების მიერ გამოკითხული რესპონდენტები ბიბლიოთეკების გახსნას დადებით ადაფასებენ. მათი თქმით, წიგნების კითხვა, განსაკუთრებით კი კორონა პანდემიის დროს, მნიშვნელოვანია. ჩემთვის მაინც და მაინც არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არა ვარ მაგ მხრივ. ძალიან კარგია ოთახალგაზრდობისათვის, მე მგონი ძალიან საუკეთესოა. კარგია, თქვა უნდა. კი, ძალიან კარგია. კი, ჩემთვის მნიშვნელოვანია ძალიან, რადგან შეიძლება რომ წიგნის მაგალითად შევიარონ რაღაც გამოვიტანო. იმიტომ რომ აი მაინც ტელეფონიდან კითხვან რაღაც, თვალებისთვის ან ყველაფერს ცუდია უფრო, წიგნიდან ის უფრო. აი მუზეუმი ვერ გეტყვი, რომ ეხლა ასაკში ვარო, მუზეუმებში ვიარო, მაგრამ აი ბიბლიოთეკაში ჩაწერილი ვარ და ძალიან მიხარია თუ გაიხსნა. COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული რეგულაციები თანდათან თითქმის ყველა მიმართულებით მსუბუქდება. თუმცა ამ შეზღუდების ჩამონათვალში, როგორც ჩანს, კიდევ დიდხანს დარჩება ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათი, რის გაუქმებასაც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და სამოქალაქო აქტივისტები აქტიურად მოითხოვენ.